მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკოლოზ დანელია და დღეს ჩვენ გადავიღებთ ტანკი ონლაინის რიგით მეოთხე let's play-ს. ჩემ ჩანელზე ეს მეოთხე let's play იქნება. ვითამაშებთ პოლიგონში, რეილგანით და ვიკინგი ემერთებით. დიდი ხანია არ დამიდიაო ვიდეოები. სადღაც ესე, აი, ორი თვის წინ გადავიღე ვიდეო. ხო და რა ვტვირთავდი რაღაცა არასწორად გამომივიდა რაღაცა და არ აიტვირთა შესაბამისად ეს ვიდეო. ხო და ამის გამო ვერ ნუ ამის გამო დიდი ხანი ვერ დავდე. არა, იმის გამო ვერ დავდე დიდი ხანი, რომ ბადექამზე ვარკვევდი რაღაცებს. და 10 წუთიანი let's play იქნება. ისევ. რა ვიცი, კიდევ რა უნდა გითხრათ, ეს დიდი არაფერია სათქმელი. თამაშს მივხედოთ. ახლა შემოვედი, 400 პოინტზე არის დავიგებთ, 30 და 62-ს და იმედია გაგვიმართლებს ამ ხელში და კარგად ვითამაშებთ, მაგრამ ახლა ჩვენ ჯობია რომ გადავცვალოთ იარაღი. მოდი ეს ბარემ პირმე მოვკლათ. და ალბათ გოლსაც მოაყოლებენ. და გადავიდგათ ახლა და დავიყენებ Firebirds დროზე რა. ბოდიშთან. ნელა მუშაობისთვის. აი Firebirds და რა ვიცი, ახლა უკვე მაგრა უნდა ვითამაშოთ ბოდიშთ, აი. მაგრა უნდა ვითამაშოთ ეს. რავი. რეილგანით საერთოდ მაგრა ვთამაშობ ხოლმე პოლიგონზე. მაგრამ ეხლა გამიმართლებს თუ არა, არ ვიცი. ეს ჯობია კადრი. ვარ სამ კუბზე, მალე გადავალ ოთხ კუბზე. მინდა რომ დღეს გადავიდე, მაგრამ ვერ მოვასწრებ. რანქ-აპი მინდა რომ გადავიღო აუცილებლად ჩემს ჩანელზე. თუ ნუ კიდევ ვაპირებ რომ თუ ანუ საკმარის გოლდები შემიგროვდა ნარესკა გადავიღო, მაგრამ არა მგონია. მაგრამ ნარესკა არ არის მთავარი, მთავარია როგორ მოგეწონებათ ჩემი ვიდეოები, რადგან უკვე ჩემი ხმა გესმით და შევეცდები რომ მალე უკვე ეგ კუთხეში კადრიც იყოს, აი პატარა კამერა, ჩემ რომ დამინახოთ მე. კიდევ გადავიღებ ჩემ დეიდაშვილთან, ჩემ მეგობრებთან ერთადაც ტანკი ონლაინის let's play-ს და რა ვიცი, ალბათ უკვე საინტერესო გამოვა. თუ არ ვცდები, უკვე მეოთხე let's play-ია და მეოთხედ ვთამაშობთ პოლიგონში. აი ეგ აღარ გამithვალისწინებია let's play. სულ ვიდეოში იყო ერთი გოლდი, რომელიც გავმაზე სამწუხაროდ. ვიდეოში არის ხოლმე გოლდები და ჩემში კიდე ერთში მაინც იყო გოლდი. ესე იგი, მისიებში ამომივიდა პრემიუმ აქაუნტის მისია. რითიცაც ძალიან მოხარული ვარ. თან ალბათ უცებ შევასრულებ ამ პრემიუმის მისიას, აი, გაჩვენებთ. Premium account. და სხვა მისიებსაც შევასრულებ და ფული უფრო შემიგროვდება. თან პლუს უკვე დონე მექნება. ან შაბათ-კვირას, ან კიდევ შეიძლება დღეს მქონდეს დონე და გადავიღებ აუცილებლად რანქ-აპზე. ხო, რომელიმე ჩემ მეგობარს რომ ერთი ერთზე ვითამაშოთ და რავი. ალბათ უკვე კარგი გამომივა ვიდეოები, ვახ, ვერ დავტრიალდით კარგად. კარგად. და გთხოვთ რომ დაასაბსკრაიბოთ და მოიწონოთ ჩემი ვიდეოები, იმიტომ რომ აზრი არ აქვს მნახველი არ ყავდა, მარტო გასართობად აზრი არ აქვს გადაღებას.. მე მგონი პირველად ჩამოვალ პოინტზე. დამეხმაროთ. ჯობია. ეს კარგია. რიკოშეტი M1. ნუ აბა თავი, ცუდი ტანკი არ მყავს, ჩემი აზრით. იმიტომ რომ ვიშრამე, ავაგროვე ამდენი კრისტალი და რა ვიცი. ჩარიცხვაზეა X2, როგორც ხედავთ, და 5 წუთში აგემშვიდობებით. აღარ გავაგრძელებ, მოდით და დავიწყებ პირდაპირ ატვირთვას, ანუ ვიდეოს შემდეგ. ვიდეოს შემდეგ უკვე დავიწყებ ატვირთვას. როგორ მოხდა რომ ტაფს ხშირად არ ვუყურებ და რომელზე 188 ქულა მაქვს და უკვე 13 კაცი მომკალი. ო, მძიმე არტილერია მოდის, ცოტა შემიავსოს ახლა. და არსე ვერ ჩავალთ. წავიდა. ხო, რას ვამბობდი? რომ მინდა რომ დამასაბსკრაიბოთ. აი და მოიწეროთ. ნუ დასაბსკრაიბება არ არის აუცილებელი. თუ მოგეწონებათ ვიდეო, მაინც დამასაბსკრაიბეთ, იმიტომ რომ ჭირდება მე მგონი სულ 4 საბსკრაიბერი მყავს, მეტი არა და ძალიან ცუდი ფაქტი არის. 50-ზენ, უკვე 10-ზე რო ავიდე, აი მე ვიქნები მართლა ძალიან მოხარული. ვიცი 10 წუთი ძალიან ცოტა არის let's play-ის გადასაღებად, მაგრამ ესე იყოს წინა სამი let's play 10 წუთიანი იყოს, ესეც 10 წუთიანი. პრობლემა არ არის, არაფერი, არავინ არ გვეშყობება. კარგი ტურია, ვიგებთ. და აუცილებლად გოლდი თუ იქნება, იმასაც გადავიღებ, იმიტომ რომ საინტერესო იქნება. ავიღებ თუ არა ამდენ ბრძოლებში. ოუ! წელს ვერ გამოვედი. შეიძლება ვერ ავიღო, არ ვიცი. ზუსტად არ ვიცი, შეიძლება ავიღო. ჩუმად ვიყავი. ჩემთვის აი ძალიან გამიხარდა, როდესაც დამამატა თოკიჩომ. თოკიჩო ალბათ იცით ვინც არის. თუ თოკო გ ხოლმე შეიძლება თოკო გ-ს ვიდეოებს უყურებთ. იგი ტანკილნით თამაშობს და მისი ერთ-ერთი ტანკი არის თოკიჩო და აი მან დამამატა. დამჰილე, დამჰილე. იზოლ. აი არა, აღარ უწევ ხმას, ზოგჯერ ძალიან უწევ ხოლმე ხმას ვიდეოს დროს, როდესაც ნერვები მეშველება. და ნელ-ნელა იწურება უკვე დრო. და გთხოვთ ვიდეოში, ვიდეოს ქვემოთ კომენტარი დამიწერეთ, კარგია თუ არა. კარგი გამოვა თუ არა ეს ვიდეო. არ დავიმალოთ, არაფერი არ მეწყინება. ოღონდ მთავარია არ მაგინოთ. და იმედი მაქვს მალე გადავალ რანკზე. და რანკაპის ვიდეოს, რა თქმა უნდა, გადავიღებ. კიდევ ერთხელ ვიძახი და რამოდენიმე წამში, დაახლოებით ერთ წუთში დასრულდება ჩვენი ვიდეო და არ ვიცი, ეს 10 წუთი ალბათ საინტერესო იყო. უცებ გავიდა, მაგრამ არა უშავს. გავიდა იმათიანი. ვნახოთ აბა თუ შევავსებთ პოინტს. რა თქმა უნდა, იმედია მე არ მომკლავენ, არა, ვერ არ მომკლეს. ვერ მომკლეს უფრო სწორად და მოდით უკვე ვიმშვიდობოთ ერთმანეთს. ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე..